Moqueba tu ara kandidatis status damatebti dafinanseba Eurokavshiridan. Elchis ganmarteba. Kandidatis statusi ar gulismobs damatebit dafinansebaze avtomatul tlomas. Ras ambobs dges opozitsia. Statusis migheba aris signali sabanko sektorisatvis. Sametsarmeo sektorisatvis. Pudgavt chvena mimartulebit nabijebs, vigevt finansor investitsiasats. Dakarga tu ara kveqanam miliardebi. Finansor tsaroebze tsudomistvis kandidatis statusi ar simbolurat tu shegitsqoba. Sau realurat, ez arnișnos, a priori, toma ca cranes. Dana Chenim Kulevo Bismoti Vizgareshe. Ramohuam Jarde Bulistis Otsliani Patim Robis Gamot Hadeba Sasamarto Darbashi. Ramkice Buleve Biax Procuraturas. Anastasia Shatalova sqlelobis sakmeze. Sasamartlom absolutura dasabutebulat srulat gaiziara vraldebis kharis pozitsia da daadgina ro Anastasia Shatalova moqluli ari jgupurat. Gangashi signali, apetkebebis khman greva da mitsastan gastsorebuli khalakebi. Kurieri jurnalistebis 100 dghe Ukrainis omshi. Chven ubralto vetsadit zan martivat gvechvenebina is tu ra ari okupanti sakhmtsipo im momentshe ar mipikria rom es iqo zalyan emotsiuri imito rom tsdilobdit rom emotsiebis gareshe gvemushalo filmat gtseuli realuri istoriebi kinoteatr amiranis ekranze emotsia romsats jurnalistebi operatorebi gamokhatavlen am filmshi amis nateli dadasturoba რომ ეს ჩვენი ტკივილიც არის და ეს ჩვენი ომიც არის. ფილმი უკვე აჩვენეს უკრაინაში, უკრაინის სახელმწიფო არხზე აჩვენეს, აჩვენეს ასევე მოლდოვაში. ეთერშია კურიერი 900-ზე. ნათია ლაზაშვილთან ერთად. Când ocupați curier 900 de grade, tot cumet iulisia gigabit grism tavar temeb sa da maule neb sa gamam si dobisa. Rasarge bloba muax eurocavșiris candidat status. Esaris pirueli oficial urinabiji eurocavșiris eurobis gizaze tumca eskizașe izle baigos grzeli dar tuli dar ar se vops garantia imiserom ca indat sa bolot mirebe neuropul clubši. Amis magalitia turketi romelis ozdat cumet italia dgas eurocavșiris cartan. Axtuara dres turket știloet Macedonias, Montenegros, Albanet, Moldovas da Ucrainas eurocavșiris pinaseptan. Uprometit doma vidre Sakartvelos. Elchi Hartseli aცხადებს რომ არა. Ეს საკითხი ერთ-ერთი მთავარი იყო იმ პრეტენზიებს შორის, რომელიც საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების გადავადებას მოჰყვა. Გავრცელებული ხმები მილიარდობით ევროს დაკარგვის თაობაზე მართალი არ აღმოჩნდა. Დღეს ოპოზიცია უკვე სხვა განმარტებებს აკეთებს. ქეთი ზანთარაია მოგუყვება ევროკავშირის ელჩის დღევანდელი განცხადების შემდეგ რა არგუმენტები აქვს ოპოზიციას. Dres opozitsiis tsarmomadgenlebi saubrobdnen zogadi ganzkhadebebit isini aktsents aketebdnen imaze rom evrokavshiris tsevrobaze kandidatis statusis migheba shesadzlo ro pirdapir da avtomaturad arnishnavdes imas rom kveqnistvis ixsneba mnishnelovani finansuri dakhmarebebi da khelmisatsdomoba am finansur dakhmarebaze amistvis opozitsiis tsarmomadgenlebi amboben rom aris mnishnelovani nabijebi gada სადგმელი კონკრეტული რეფორმები არის გაცატარებელი ამ განცხადებებს კი მართველი პარტიის მხრიდან მოყვა რა თქმა უნდა შეფასებაც და ისინი ოპონენტებს სპეკულაციაში ადანაშაულებენ რას ნიშნავს ევროკავშირის წევრობაზე კანდიდატის სტატუსი გადაწყვეტილების მიღების შემდეგ აქვს თუ არა ქვეყანა სპეციალურ პროგრამებზე წვდომა და სხვა სარგებელი ამ კითხვაზე ევროკავშირის ელჩის პასუხს დღეს მთელი დღის განმავლობაში განიხილავდნენ სოციალური ქსელი დასმულ შეკითხვაზე პასუხად კარლ ჰარცელმა განმარტა რომ სტატუსის მიღება ფინანსურ დახმარებაზე ავტომატურ წვდომას არ გულისხმობს Mas შემდეგ რაც ხდება ქვეყნის ევროპული პერსპექტივის აღიარება კანდიდატის სტატუსის მიღება არის პირველი ოფიციალური ნაბიჯი გაწევრიანების პროცესში და შემდგომი წინსვლის წინაპირობა. Თუმცა კანდიდატის სტატუსი არ გულისხმობს დამატებით დაფინანსებაზე ავტომატურ წვდომას ევროპული პერსპექტივის მქონე ქვეყნებთან შედარებით. Eurocavșiris liderebis politicuri gadaçqvetilebis shemdeg khelisuflebis oponentebis mtavari gzavneli sazogadoebistvis soret is iqo rom statusze uari tkveqanam finansuri dakhmarebis shesadzlebloba dakarga. Karl Hartzelis am ganzkhadebis shemdeg ki politikur zalebshi amboben rom tavada tsetankhmebian elchs da itsian rom status puladi dakhmareba avtomaturad ar moqveba tumtsa aktsents imaze aketeben rom sakhmtsipos mier gasatarebel reformebzia damokidebuli puladi dakhmareba
დახმარების გამოყოფა. Კანდიდატის სტატუსის მიღება ავტომატურად სავსებით არ გულისხმობს რაღაცა ტიპის ფინანსური დახმარების მიღებას, მაგრამ ამავე დროს გულისხმობს შესაძლებლობას, რომ წტომა ქონდეს 15 მილიარდიან ფონდთან, იმ შემთხვევაში თუ კი იმუშავებს სწორად. კანდიდატის სტატუსის მინიჭება პირდაპირ არნიშნავს კონკრეტულად დაფინანსებას, თუმცა იმავდროულად პოლიტიკური სტატუსის მიღება არის სიგნალი საბანკო სექტორისათვის. ფინანსური სტაბილიზაციის ელემენტები ბევრად უფრო მაღალია, რაც უზრუნველყოფს ქვეყნისათვის სტაბილურ მაღალ შემოსავალს. ესე ხისიერად იმ ქვეყნებს, ვინც რეფორმას არატარებს, არაძლევენ, მაგრამ კონკრეტული რეფორმებისთვის და კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, რომ თავსებადი გახდეს კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირის წევრობის, ამიტომ ხდება ფინანსური რესურსების მობილიზება. ოპოზიციის მხრიდან ახლაც და წარსულშიც გაკეთებული განცხადებები მართველი პარტიისთვის მხოლოდ პოლიტიკური ინტერესით აიხსნება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ფინანსურ წყაროებზე წვდომას მხოლოდ ევროკავშირის წევრობაზე კანდიდატის სტატუსი არ განსაზღვრავს და ოპონენტების საზოგადოებაში ცრუ მოლოდინს აჩენდნენ. ოპოზიცია ამას იმიტომ ამბობდა და იმიტომ შეხავდა შეცდომაში საზოგადოება, რომ თავისი მარტივი მიზნისთვის მიეღწია მათთვის კანდიდატის სტატუსი. Პირველ რიგში იყო ხელისუფლების ოპონირებისთვის და საბოლოო ჯამში შეცვლის მცდელობისთვის. ეს არის ინტერპრეტაცია, რომ კარლ ჰარცელის განცხადების ინტერპრეტაციაში სახელისუფლებო გუნდი დღეს სამოქალაქო სექტორის ნაწილმა დაადანაშაულა. მოძრაობა სირცხვილია ერთ-ერთი ორგანიზაცია იყო, ვინც ხშირად საუბრობდა იმაზე, თუ რა ფინანსური კეთილდღეობა მოსდევდა ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსს. ამავე პოზიციაზე რჩებიან დღესაც და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილთან ერთად თანხმდებიან, რომ ფულადი დახმარების მიღებას არა კონკრეტული სტატუსი განაპირობებს, არამედ სახელისუფლებო გუნდის პოლიტიკური ნება უფრო მეტად დაუახლოვდეს ევროპულ ოჯახს. აქამდე არ ყოფილვართ კანდიდატები, არც ეხლა ვართ კანდიდატები და ევროკავშირის დახმარებას ვიღებთ. შესაბამისად, პირდაპირ მიმული ამ დახმარებაზე არ არის. კანდიდატის სტატუსის მიღება ნიშნავს იმას, რომ შენ დამატებით მოგივა დახმარება ევროკავშირისგან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თავი დავანებოთ კანდიდატის სტატუსს, თუ ჩვენ არ გავაძლიერებთ სახელმწიფო ინსტიტუციებს და არ გვაქვს რეფორმების მიმართულებით პოლიტიკური ნება, შესაბამისად ევროკავშირი არც დაგვიჭერს ამაზე მხარს, ხო? და არანაირ ფინანსურ ინვესტიციას ქვეყანაში არ ჩადებს. პოტენციური შანსიც კი მიიღოს გაზრდილი დახმარება იკარგება. ამაზე ვაკეთებდით ჩვენ აქცენტს. ჩვენ ვკარგავთ დროს, თო ამ თანხას საქართველოს აუცილებლად მიიღებს. მესამე სექტორის და ოპოზიციის საპასუხოდ ქართულ ოცნებაში ყურადღებას იმაზე ამახვილებენ, თუ რა გამოცდილება არსებობს სხვა ქვეყნებში. მართულ გუნდში ამბობენ, რომ სხვა სახელმწიფოების მაგალითები შეისწავლეს და სტატისტიკურად ბევრად არ განსხვავდება ფინანსური დახმარების რაოდენობა სტატუს მინიჭებულ ქვეყნებსა და ევროპული პერსპექტივის მქონე სახელმწიფოებს შორის. პრაქტიკული სტატისტიკა ამოვიღეთ კანდიდატი ქვეყნების ევროკავშირის, სადაც არანაირი განსხვავება დაფინანსების მიმართულებით არ არსებობდა იმ ქვეყნებთან შედარებით, რომელიც იყო პერსპექტივის მქონე, მეტიც პერსპექტივის მქონე ქვეყანა შეიძლება უფრო გარკვეული მეტი დახმარება ჰქონდეს. სახელისუფლებო გუნდში შედარებას აკეთებენ და ამბობენ, რომ როგორც კანდიდატი, ისე პოტენციური კანდიდატი და ასოცირებული ქვეყნები ევროკავშირიდან მატერიალურ ფინანსურ დახმარებას იდენტური პრინციპითა და მოცულობით იღებენ. მაგალითისთვის 2014-2020 წლები მოყავდა, ამბობენ, რომ ხუთი კანდიდატი ქვეყნისთვის განკუთვნილი იყო 14 მილიარდი ევრო. ეს ქვეყნებია თურქეთი, სერბეთი, მონტენეგრო, ალბანეთი და მაკედონია. ეს თანხა ასე გადანაწილდა: სერბეთი 1,000,000,000 ევრო, ერთსულ მოსახლეზე წელიწადში 25 ევრო, მაკედონია 664 მილიონი ევრო, ერთსულ მოსახლეზე წელიწადში 46 ევრო, ალბანეთი 649 მილიონი ევრო, ერთსულ მოსახლეზე წელიწადში 32 ევრო. ამავე პერიოდში საქართველოსთვის გამოყოფილმა ფინანსებმა წელიწადში ერთსულ მოსახლეზე 39 ევრო შეადგინა. რადიკალური ოპოზიცია აწარმოებს ფიქზე დაფუძნებულ კამპანიას იმის შესახებ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსის ამ ეტაპზე არ მიღების პირობებში საქართველოს ფინანსური და სხვა მატერიალური პრივილეგიები დაკარგა. განცხადება ამ თემაზე ქართული ოცნების თავმჯდომარემ არაერთ ბრიფინგზე გააკეთა, სადაც ირაკლი კობახიძე საზოგადოებაში ნეგატიური განწყობის შესაქმნელად ოპოზიციას ფიქზე დაფუძნებული კამპანიის წარმოებაში ადანაშაულებდა და ამბობდა, რომ სიცრუეა თითქოს კანდიდატის სტატუსის არ მიღების პირობებში საქართველოს ფინანსური და სხვა მატერიალური პრივილეგიები, მათ შორის 5 მილიარდი დაკარგა.
Როგორც არ უნდა იყოს ფინანსური დახმარება ევროკავშირიდან, მთავარი პრიორიტეტი დღეს თბილისისთვის ბრიუსელის 12 დავალების შესრულება. Თანაც ისე რომ სკეპტიკოსებს არგუმენტები არ დარჩეს და საქართველოს 27-ვე ქვეყნიდან მაღალი ნიშანი მიიღოს. Წამზომი ჩართულია, თუმცა პროცესში ჯერ ყველა პარტია არ არის ჩართული. Ქართული ოცნების ეგიდით დაწყებულ კონსულტაციებს ოპოზიციის მხოლოდ ნაწილი ესწრება. Დანარჩენი კი ისევ რიგარეშე სესიას და პირდაპირ საკონსტიტუციო ცვლილებებს ითხოვს. Პრეზიდენტს პასუხისთვის დრო ხვალ საღამომდე აქვს, რა შანსია რომ დაინიშნოს რიგარეშე შეხდომა და დანიშნვის შემთხვევაში ექნება თუ არა კვორუმი ხუთ პარტიას და ექვს დამოუკიდებელ დეპუტატს. ლელა ჯავახიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. ლელა. Ექნება თუ არა პერსპექტივა ოპოზიციის მიმართვას, ეს ახლა პრეზიდენტის გადასაწყვეტია. ყოველ შემთხვევაში ხვალ დღის ბოლომდე, ამის შემდეგ კი რიგარეშე სესიის მოწვევასთან დაკავშირებით პასუხი უნდა გასცეს პარლამენტის თავმჯდომარემ. Შესაძლოა ისეც მოხდეს, რომ სხდომა დაინიშნოს, თუმცა ვერ ჩატარდეს კვორუმის არარსებობის გამო ასეთი მოლოდინი გააჩინა. Უმრავლესობის განცხადებებმა, რომლითაც ისინი ოპონენტებს მოუწოდებენ, ჩაერთონ მათ მიერ წამოწყებულ სამუშაო პროცესებში. Depolarizația, სასამართლო სისტემა, გენდერული თანასწორობა და ქალთა მიმართ ძალადობასთან ბრძოლა. Ევროკომისიის რეკომენდაციების კონკრეტულ მიმართულებებზე პარლამენტში 4 შეხვედრა უკვე გაიმართა. 12 პუნქტის შესრულებისთვის სამუშაო ჯგუფები მომდევნო დღეებშიც შეიკრიბებიან. Პროცესი მართველი პარტიის სამოქმედო გეგმის ფარგლებში მიმდინარეობს, თუმცა პასუხისმგებლობას ქართული ოცნება სხვებსაც უნაწილებს. Არ არის მართველი პარტია მხოლოდ პასუხისმგებელი, აქ არის ოპოზიციური ჯგუფები. Ფიქრობ, ექსპერტები ჩაერთვებიან, არასამთავრობოები თუ მოინდომებენ იმ პოლიტიკური პლატფორმიდან თავის რეალურ საქმიანობაზე დაბრუნებას და მსჯელობა, რა სიყვარულია, უნდა იყოს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებებთან, სასამართლო რეფორმასთან, ადამიანის უფლებებთან. Პარალელურ პროცესს იწყებენ მართველი გუნდის ოპონენტებიც. 12 პუნქტის გარშემო გეგმა ჯერ გაწერილი არ აქვთ, თუმცა უკვე განსაზღვრული აქვთ დღის წესრიგი საპარლამენტო სხდომებისთვის. Ამაზე კი ისინი პასუხს პრეზიდენტისგან ელოდებიან, რომელმაც რიგარეშე სესიის დანიშვნის შესახებ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ოპოზიციის ამ ნაწილისთვის პრიორიტეტად საკონსტიტუციო ცვლილებები რჩება. Ჩვენ ვიყენებთ ყველა შესაძლებლობას, რომ ქართული ოცნება დავაბრუნოთ საპარლამენტო სესიაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ რჩება ალტერნატიული საშუალებები, მოქმედების, ეს იქნება ბუნებრივია საპროტესტო აქციები, ეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციებთან კონკრეტულ კანონპროექტებზე მუშაობა. არ შეიძლება, რომ გეგმას წერდეს მხოლოდ უმრავლესობის პარტია. ისინი მიდიან თავისი დღის წესრიგით და ამიტომაც ჩვენ ავარჩიეთ ისეთი საკითხები, რომლებიც იყო უმნიშვნელოვანეს. Თავაზობთ კონკრეტულ დღის წესრიგს, კონკრეტულ შემუშავებულ ინიციატივებს, რომელიც უკვე დაინიცირებულია. Მე მგონი ძალიან კაფეო ალტერნატივებია, ვინ ითხოვს სამუშაო რეჟიმს და ვინ ითხოვს უბრალოდ სალონურ შეხვედრებს. ხელისუფლებამ გააღო კარი და თქვა: მე გიწვევთ თქვენ სათანამშრომლოდ. თანამშრომლობისკენ და დაწყებულ სამუშაო პროცესში ჩართვისკენ ოპოზიციას მართველი გუნდი დღესაც მოუწოდებდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ კონკრეტული საკითხების სხდომამდე პოლიტიკურ პარტიებს შორის უნდა შეჯერდეს. სწორედ ამიტომ მიაჩნიათ, რომ რიგარეშე სხდომის მოწვევას აზრი არ აქვს და ის მხოლოდ პოპულიზმს ემსახურება. უნდა მოხდეს შეთანხმება რაღაცებზე, იმიტომ რომ არსებობს ჩვენი გეგმა, რომლის მიხედვითაც რაღაცებს ვაკეთებ, არსებობს მათი წარმოდგენები ამ რეკომენდაციების შესრულებებზე. ეს თუ არ შეჯერდა, ისე ახლა რანაირად წესია რა ჩაინიშნება, რა შედეგს მიმოხდეთ, ხო? როდესაც საკითხები არის მომზადებული და მომწიფებული, მხოლოდ ამ შემთხვევაში არის გათვალისწინებული რიგარეშე სესიის მოწვევა. და თუ შენ რიგარეშე სესიის მოწვევა გინდა, იმიტომ რომ აქ რაღაცა სპექტაკლები დადგა და რაღაცა პერფორმანსები მოაწყო, ცხადი ხდება, რომ რადიკალური ოპოზიცია არის საბოტაჟის რეჟიმში ისევ. ოპოზიციის მოთხოვნაში პიარული მიზნები ამოიკითხეს მათივე კოლეგებმაც. პარტიები, რომლებიც რიგარეშე სესიის მოწვევას მხარს არ უჭერენ, ოპოზიციას ხელისუფლებასთან საუბრისკენ მოუწოდებენ. მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებებზეც, რასაც დამტკიცებისთვის ჯერ პოლიტიკური შეთანხმება სჭირდება. ამ გონია რომ რამე ტიპის კომუნიკაცია იყოს ახლა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, რითაც ვინმე არის დარწმუნებული, რომ ახლა მიიღებენ საკონსტიტუციო ცვლილებებს. როცა იცი რომ ეს არ მოხდება, როცა იცი რომ მართველი ძალა ამის წინააღმდეგია და შენ უბრალოდ სწორად დარებას ითხო, ამას იცი რომ შედეგი არ ექნება და ამას აკეთებ პოლიტიკური პიარისთვის. ეს არის შედეგზე გათვლილი პროცესი, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური პერსონაჟი, ქნება ერთღიანი ეგრეთ წოდებული აყალმაყალი და ამით დასრულდება ყველაფერი. სათითაოდ ვირას დავაინცირებთ ამაზე
pasuhi cartul se numește Nicneba, uari, tauis, tauis, certul tarmul, n-am scutat maze, corumica are Nicneba. Forumul Rom Rigare și Schdomas Danișnișnișem Trovași are Nicneba maze, martorii partii sunt scade pe Mijanișneps. Cartul Otsneba și Ambovendrom, opoziții sunt motone vide damoghi de buleba, procesii sunt mi, sabolodmat, partiul interese pe Zemetweleps. Ești scris sau baria imazerom? Turme მთავრობა არ ლეგიტიმურია, თურმე პარლამენტი არ ლეგიტიმურია და მეორე მხრივ ხედავთ იმას, რომ უნდა მოიწვიონ რიგარეში პარლამენტის ხდომა, აქ თანმიმდევრულობას ოპოზიციას ნამდვილად ვერ შეუქებთ. Მათი ინტერესი ევროკავშირში ინტეგრაცია კი არ არის. Მათი ინტერესი საქართველოს წინწაწევა კი არ არის. Მათი ინტერესი არის ხელისუფლების, ხელისუფლებაში მოსვლა და რაც თავარია არადემოკრატიული მეთოდებით. Დაინიშნება თუ არა რიგარეშეს ხდომა, ეს პრეზიდენტის გადასაწყვეტია. 12 პუნქტის გარშემო ახლა ორი პარალელური პროცესი მიმდინარეობს, თუმცა გაცხადებული მიზანი ერთია: კანდიდატის სტატუსის მიღება. Ცალკე საქმე აქვთ ოცნებიდან წასულებს, ამჯერად გამიჯნულებს კითხვა შეერთებული შტატების ელჩთან ერთი კონკრეტული მოსამართლის საკითხზე. Აქვთ იყო თუ არა ნიკა გვარამიას საქმის მოსამართლის ამერიკაში არ გაშვება მისი სანქცირება. Სამეულიდან ამჯერად სუბარმა და ხუნდაძე მიაქტიურეს, თუმცა პასუხი საელჯოდან ჯერ პირველ კითხვაზეც არ მოსულა. ოპოზიციის ნაწილი ქართულ ოცნებას ურჩევს ღიად გაემიჯნონ ყოფილ თანაგუნდელებს. მართველი პარტია კი ამბობს, რომ საერთოდ არაპირებს ამ პოლემიკაში შესვლას. Ერთი წარმომიდგენია, რომ ამის გამო, სასამართლო გადაწყვეტილების გამო, მოსამართლეს ვინმემ სანქცია დააკისროს. Მოსამართლე დიმიტრი გვრიტიშვილის ამ განცხადებამ დღეს მართველი გუნდიდან წასულ დეპუტატებს მორიგი შეკითხვა გაუჩინა. Ოცნებიდან წასული ტრიო მიიჩნევს, რომ გვრიტიშვილმა გვარამიას საქმის მოსამართლის მიმართ შესაძლო სანქცირებაზე ირი ბადისაუბრა, რაც შტატების ელჩისგან პასუხის გაცემის საჭიროებას აჩენს. Თითქოს თვითონ მოსამართლეებსაც კი ეჭვებათ, რომ ხომ არ იყო ეს, ასე ვთქვათ, გამოუცხადებელი სანქცია, ამიტომაც ალბათ კიდევ ერთი კითხვა უნდა დაისვას ქალბატონი კელიდეგნანის მიმართ. Ყველაზე კარგად სწორედ მან იცის რა მოხდა კონკრეტულ შემთხვევაში. Ხომ არ არის მიზეზი ეს მისი სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც მან მიიღო და რა თქმა უნდა ამაზე პასუხი უნდა გაქვს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა. Ვფიქრობ, რომ აქამდე გაცემულ კითხვებს არ დაემატება ეს დარდარჩება მხოლოდ კითხვა და ამას ექნება პასუხი. Ყოფილ თანაგუნდელებს დღეს საპარლამენტო უმრავლესობიდანაც გამოეხმაურნენ. Მართველ პარტიაში წასულებთან პოლემიკაში შესვლა არ სურთ, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ სასამართლო სისტემაში ნებისმიერი თეორიული ჩარევის მცდელობაც კი მიუღებელია. Ნებისმიერი პოლიტიკოსის იქნება ეს ადგილობრივი უცხოური განცხადებები მით უმეტეს, როდესაც მოსამართლის უკვე გადაწყვეტილება გამოტანილი აქვს ამა თუ იმ კერძო პირთან დაკავშირებით, არ შეიძლება არანაირი ზეწოლის განხორციელება. Არ ვიცი, მათ კითხეთ, მე რისი თქმაც მინდა გეუბნებით. Მათ თავის საქმეები აქვთ, ამიტომ მათ კითხეთ, არ ვიცი. Მე რო რამე, მე რო ზუსტად იდენტური საქმეები მქონოდა, მეც მათთან ერთად გავედავ. მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძესთან დაკავშირებით გამოთქმულ ეჭვებს არ იზიარებს ოპოზიცია. Პოლიტიკოსების ნაწილი ოცნებიდან გამოყოფილი დეპუტატების რიტორიკას სახელმწიფო ინტერესების დაზიანების მცდელობა დაფასებს. Მეორე ნაწილი კი მართველ პარტიას ყოფილი თანაგუნდელების განცხადებებისგან ღიად გამიჯვნას ურჩევს. როდესაც კრიტიკა უსაფუძლოა ან არარეალისტური ან რაღაცა ქვე ტექსტებით ნათქვამი, ამ დროს ძალიან დაეხმარებოდა საქართველოს ამერიკის მეგობრობას, რომ მართველი პარტია მკვეთრად ემიჯნებოდეს წასული ტრიოს განცხადებებს. Სოზარ სუბარის განცხადება არის ქართული ოცნების რადიკალური ფრთის განცხადება, რომელიც ამბობს მარტივ რამეს. Ამბობს, რომ ჩვენ რომ სასამართლოში კლანი გვაქვს, ეს არ არის პრობლემა, პრობლემა არის თუ შეერთებული შტატები ამბობს, რომ კლანი გვაქვს. Დღის ბოლოს ოპონენტების კრიტიკას და ოცნების ყოფილი დეპუტატების მოსაზრებას პარლამენტის ვიცესპიკერი გამოეხმაურა. გიორგი ვოლსკი ოპონენტების განცხადებებს სპეკულაციური უწოდა. ოცნებიდან წასულებს კი შეახსენა, რომ სტრატეგიულ პარტნიორებთან ხელისუფლება მაღალი დონის საკომუნიკაციო არხებით ურთიერთობს. არსებობს გარკვეული განხილვები, გარკვეული საკითხის, გარკვეული მოსაზრებები, ამა თუ იმ მოვლენის შეფასებები, რაც აუცილებელი არ არის ელაპარაკო ღია. Ჩვენ საკმაოდ ინტენსიური ურთიერთობები გვაქვს ამერიკულ მხარესთან, მათ შორის საკმაოდ სერიოზულ ინსტიტუტებთან, როგორც არის საერთაშორისო ურთიერთობების, როგორც არის უსაფრთხოების საკითხებზე პასუხისგებელი სტრუქტურები და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი სავსებით საკმარისია. ნიკა გვარამიას საქმის მოსამართლეს ამერიკაში სემინარზე წასვლის შესაძლებლობა ორი თვის წინ შეეზღუდა. მაშინ კოლეგისთვის სოლიდარობის გამოცხადების მიზნით შტატებში გამგზავრებაზე უარი სხვა მოსამართლეებმაც თქვეს.
Elena Hoshtaria, Rusetii din Charit Hulpin, Ansep Sasajaroeps, Druas, lider, Mamem, cu drobi datorului honorare, bișes, reb documentație, ertert media platforma, smia tot atum, samacim, holotorieta, sos doritli, sami tranșia. Tranzacție, tanertat, gamu, cornabul documente, și deus, mem, cu drobi, dame, da, sturebeli, sabuteberista, nahmadat, hoshtaria, bisoidjahi, Rusetii din Puls, Snobilim, Hatris, Solkovir, Saladis, honoraris, sahiti, reps. Antirusuli, gamu, natcoam, bit Snobili, politicosiscan, Moscovi, dan mirabuli, tanki, șes, reb informații, gasageroeba, Martoli partia tweze meti a itchos. Documente bisnațele gamu cuvânta tumtza cartul ați nebăzki trebui mai înstărcăm. Are ne rusul să vă spun de are maxim. Așa o pasuca Elena Hoshtariam dres moric şe itchos rusetii del mirabul pinasepse. Druas lider ma pot chichat arabul briefingze să itchis garșema bevri arisa obra. Tcuam xalodis rom chariț xoptan da gavșire biti detaluri informația media platforma pact checks miat oda. Cartul ați nebăzki trebui bis gamu chems mimar taris da gegmili de informații scampani. Ce credet fact check în achet da ik nachal tuari. Tuili absolut. Tuili fact check și absolut cu alăcit xoze aris pasuc. Pact metrma documentația 13 ივლისს გამოაქვეყნა, სადაც წარმოდგენილია როგორც მემკვიდრეობის დოკუმენტები, ასევე საბანკო ამონაწერები ჩარიცხვებთან დაკავშირებით. Ამ ინფორმაციის საფუძველზე დგინდება, რომ გორგი ხოშტარიას ანგარიშზე 2022 წელს რუსეთიდან 3 გადმორიცხვა განხორციელდა. Cartul ține bășimet gămțurul a băsat a concretica situației. Ambele rom Elena Hoshtaria, storedis politicosia romelit rusetan șesat lo finanțurida business urtier tobe bizgamu a critică psogort politicoseps a seve businessmen epsazoga du a bistuit snobil sahebs. Șesaba misat martuali partia druas liderizgar met sajaro a băsta ghia o baselis. Sajdo tu ardavit ca de moralist la asta amazul la parac subral de Elena Hoshtaria arzi zadamiani romelit mutmi va da dizas hot zabulinga psimazero ravit rusat ce țavida. Pro rame, plupșii muzica, da, e ca amazetski, da, e ca tweet-on, rode se honora se gaz, milionovi trupți. Ima ve hrtnis federaluri biugeti, dan amași am tavari problema. Elena Hoshtarias, finanțul tranzacțiebze, șepa sebe bit dresat ca etida opoziția și romlis națelit picropsrom am formit cartulii oțneba, druas lideris discreditația stilops, ca scoabulia mea ore națelit poziția. Gârci mici neven rom Elena Hoshtarias riscă bisachet riscarșemo, tavidan ve unda gaetuală da amaze sajarot tavad ve sa ubra. Caută ne Elena Cenzeu că tu nețodnă dar om, misi ojahise situația rodisat pulsi reven rusetan, gahteu da speculații sagani, cartul oțnevis hridan. Amitom, Pierrot Rogonieri, Kneuda, Misim Hridan, An, Uarist Kvampulze, An, Cinastart Kmarom, Ajaset Irahat Sarsebobs. Păi s-a zgaveșebul. PR campania, șaui PR campania, Elene Sinardeg, mi-e Angonie, Haro, Elene Zogada, Tovel de Stabeșileva, Romeric, Dau și Adamian, Ada Politicosia, Romeric, Zalian, Ada Sapciuta, Kaușe și Da, Rusetis, Gare, Musa și Hofna. E Samarțuino, da, din Zuri campania, Aris, Cartul, Iotz, Nevis, Propagandis, Mankana și Muharșului, da, im sa hurebam, hodam, hotel, Tragacastrom, opoziții, discreditația, Moahtinon. Druas lideris Moscovidan mirabuli tanhebi ormagi standardis mitkitsebuleba sa parlamento umravlesobistvis. Kanomdeblebis tkmit, mashi rotsa tavad nebismieri adamianis dasanktsirebas itkhob, visat shesadzua rusul finansebtan kavshiri kondes, ukherkhulia honorars rusetidan iqebde. Etrobs itrobs isa udenoba tanhis romelis tudero titkos da memkvidereobit amojaxs ekutnis zarmomidgenia nebismieri politikosi romelis ar sheesamoneba ațnonga modreobis gemonebas ra adreshi chavardeboda rom a eseti fakti qopiliqo gamovlenili aravs agarjera misi antirusulobis da ra ganxdebits arum daaketus ekha iman am politicos matur, alții s-au zgodit mogoțe, pratskuia, aramin ar da igirips, rats, metad gamova, poștaria, sađaro sivceși, da, vinmes da, da, naša ulice, mitumete za alții, rusul propaganda și nite metad aice, smotrovne, mă sunt dacă au și repit, im irobebis, tapirebebis, șesurebis, sunt dacă au și repit, rats, man gasta, s-au zgodit în așa eromis, gasa cerobda, im sakit, sta în proces, rats, moița, da, didikit, husnișnevs. Informația druas damputznebulis Elena Hoshtarias ojahis tsevris angarishze rusetidan soliduri tankhebis charitskhvis shesakheb jer kidev ivnisshi gavtselda. Mas shemdeg martvelma gundma araertkhel moutsoda oponents gaesajarovebina ofitsialuri dokumentebi.
Gheaga Ceșiladis Miergu și Ingarțelebul Chanațer zădrez comentarii a Iaschi de Vertma de Ampuznebel Magaget. Havato Shakarașul imet concretica și midis de ați cădeți un coalis susis copil Cino Santan midis Romulmat, mistuis sasrul televizia Sahem Sposai Dumlo Masalebi Miato, da Moguene Bitkik, a Masalebis fabricația Hteboda. Chanțer Tanda Kafșevi dresuie briefingi Gaimarta telecompania Mtawar și Gheorghi Gabunia, da Sturepsom Zgausi sau Bari Martla Cedga Tumța Masala Națilobriu de Amontaje Bulia. Gheorghi Gabunia a Sevi ați cădeți un ჩანაწერმა ჟურნალისტების მიყურადების ფაქტი დაადასტურა, რის გამოც მან რეაგირებისთვის სახალხო დამცველს და დიპლომატიურ კორპუსს მიმართა. Სამწუხაროდ, ყოფილი მაღალი თანამდებობის პირის მხრიდან მიწოდებული გარკვეული მასალებით, შემდეგ ისინი ახდენენ ამის ფაბრიკაციას, ახმოვანებენ, აფორმებენ, აფერადებენ და ასე დამახინჯებულად და გადაკეთებულად საკუთარი ვიწრო პარტიული ბინძური ინტერესებიდან გამომდინარე აწყიან საზოგადოებას. Აქ არის მრავალმხრივი დანაშაულის, ესე ვთქვათ, ნიშნები, ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ყველაფერში მონაწილეობს და მისი ძალიან სუყე როლი აქვს სახელმწიფო თანამდებობის უმაღლეს ყოფილ პირს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ მან რაღაცა პირადი ინტერესები და პირადი შურისძიება დააყენა სახელმწიფო ინტერესებზე და საკუთარ ქვეყანაზე მაღლა. ჩანაწერი რეალური საუბრის ფრაგმენტებს შეიცავს. ეს განხილვა ჩემი და ჩემი კოლეგების მონაწილეობით ნამდვილად შედგა ამ შენობაში 2021 წლის ნოემბერში, როდესაც მე პოსტფაქტუმის წამყვანი ვიყავი. თუმცა, როგორც ყოველთვის, ამჯერადაც შეიმჩნევა მონტაჟის კვალი, განსაკუთრებით მაგალითისთვის გეტყვით ერთ-ერთ ადგილზე, სადაც ლაშა კვესელაძე ლაპარაკობს, მე ხმამაღალი ფხიკინი ისმის და მე თითქოს მე ვაგრძელებ თემას. აი აქ მაგალითად დაანდულებით შემიძლია გითხრათ, რომ არის მონტაჟი. ჩვენი საუბრის შინაარსის და დეტალების განხილვას მე არ ვაპირებ. მე ვთხოვ სახალხო დამცველს, არასამთავრობოებს და რა თქმა უნდა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, ორგანიზაციებს, ელჩებს, ჩვენს ევროპელ და ამერიკელ მეგობრებს. აუცილებლად დაინტერესდით მთავარ არხში ჟურნალისტებზე თვალთვალის ამ ფაქტით. შეისწავლეთ თქვენ ეს ფაქტი და მოახდინეთ სათანადო რეაგირება. Განაჩენი ცხრა თვის წინ თბილისში მომხდარი გახმაურებული მკვლელობის საქმეზე სასამართლომ ბექა ლატარიას 20 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მსჯავრდებულია კიდევ ორი პირი, თუმცა მკვლელობის მოტივი ისევ არ ჩანს. 27 წლის ანასტასია შატალოვას მკვლელობის გამო სამი პირია დაკავებული. საქმეში დევს დნმ-ის პასუხებიც, მაგრამ დაცვის მხარე დღეს 5 საათის განმავლობაში ცდილობდა ბრალდებულთა უდანაშაულობის დამტკიცებას. არგუმენტებმა არ გაჭრა პირველივე განაჩენის გამოცხადებას დარბაში გინება და ხმაური მოჰყვა. Ასე შეხვდა ბექა ლატარია განაჩენს, რომელიც მის საქმეზე დადგა. 27 წლის ქალის განზრახ მკვლელობისთვის ბრალდებული მოსამართლე ზვია ჩარაძემ დამნაშავე ცნობა. 20 წლით პატიმრობა მიუსაჯა. დაკავებული მანდატურებმა დარბაზიდან იძულებით გაიყვანეს. Incidenti amit ara moțorula. Sasamartlos xtomata darbastan mqopi ojaxis tsevrebi Beka Latarias mimart gamotanil verdikts xmaurit chextnen. Ხმაურის ფონზე მოსამართლე კიდევ ორი ბრალდებულის განაჩენს კითხულობდა. საბოლოო გადაწყვეტილებით სამი დაკავებულიდან შატალოვას საქმეზე სასამართლომ დამნაშავე ცნო სამივე და ლატარიას გარდა 17 წელი მიუსაჯა ბიძინა ხასიას, ლევან რაჯავსკი 4 წლით თავისუფლების აღკვეთა. ყველა ბრალდებული ერთ ეპიზოდში ნარკო დანაშაულის ნაწილში გამართლდა. Ბრალდებულების უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან პატიმრების ოჯახის წევრები და კავშირს მკვლელობასთან კატეგორიულად გამორიცხავენ, თქვეს, რომ დანაშაული სხვა პირმა ჩაიდინა. ჩემ ქმარს ბიძინა ხასიას მიესაჯა 17 წელი. Და ყველაზე რაზე არ ვიცი, აი პასუხი არა მაქვს, რაზე მიეცაჯა ადამიანს 17 წელი. ბერიძეს მიუმართავ, ბატონ ბერიძეს. როგორ არ ნახავ ჩემს ინტერვიუს? 20 წლის გოგო ვარ, 20 წლის გოგო ვარ, შენ დაგავ 40 წლის. ვიქნები ჩემი ქმარი რო გამოვა.
იკოთება თუ არა სხვა პირების დანაშაული ანასტასია შატალოვას მკვლელობის საქმეში ამ მიმართულებით გამოძიება მიმდინარეობს. გამოყოფილია ცალკე საქმე, რომელიც შეკვეთილი მკვლელობის ვერსიაზე მუშაობს. აღნიშნულთან დაკავშირებით კონკრეტულად ფაქტზე გამოყოფილია გამოძიება, მიმდინარეობს ინტენსიური საგამოძიებო ქმედება. შესაბამისად ყველა მკითხებულების ანალიზის საფუძველზე რა მკითხებულები გვექნება მო და ასევე რა თქმა მოპოვებული რა იქნება, იმის მიხედვით იქნება შემაჯამებელი გადაწყვეტა მიღებული. პატიმრობა მისჯილი პირების ინტერესების დამცველები ვერდიქტს აპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ადვოკატების თქმით, სასამართლომ საკმარისი მტკიცებულებებით არ იხელმძღვანელა. მკვლელობის ნაწილში არსებული განაჩენი არის უკანონო, დაუსაბუთებელი, არანაირ მტკიცებულებებს არ ემყარება და ჩვენ აუცილებლად გავასაჩივრებთ ამას აპელაციო სასამართლოში დადგენილ წესით. დაკავებულების მიმართ გამოტანილი ვერდიქტი მისაღებია მოკლული ქალის ოჯახისთვის, თუმცა შატალოები დამკვეთის კვალზე გასვლას ითხოვენ. აუცილებლად უნდა ინტენსიური მუშაობა გააგრძელოს სისამართლის გამოყოფილ საქმეზე გამოძიებამ, რათა რეალურად დადგინდეს, ვის ჭირდებოდა ამ ახალგაზრდა გოგონას ასეთი საზარელი მკვლელობა, იმიტომ რომ 26 წლის გოგოს რა უნდა დაეშავებინა ესეთი, ან რა სად უნდა ყოფილიყო ესეთ ხლართებში ჩართული და ჩაბმული, რომ აი ასეთი საზარელი მკვლელობა ქონოდა ჩვენ სახეზე. 27 წლის ანასტასია შატალოვას გასული წლის ოქტომბერში საკუთარ სახლთან ახლოს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლეს და მოკლეს. სამართალდამცველებმა მალევე დააკავეს სამი პირი. ბექალატარიას წინააღმდეგ გამოძიება განზრახ მკვლელობის იარაღის უკანონო შეძენა შენახვის და ნარკოდანაშაულის მუხლით მიმდინარეობდა. ბიძინა ხასიას გამოძიება ნარკოდანაშაულს პოლიციელებისთვის სიცოცხლის მოსპობის მცდელობას და საბრძოლო მასალის შეძენა შენახვა ტარებას ედავებოდა. ცელებისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის დააკავა პოლიციამ ლევან რაჯავი. სამივე დაკავებულს დღეს სასამართლომ განაჩენი გამოუტანა. კიდევ ერთი სასამართლო პროცესისას განსასჯელის სკამზე დღეს 7 პირი იჯდა. სამქალაქში ჩატარებული მასშტაბური სპეცოპერაციის დროს დაკავებულებს დღეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს, თუმცა მათ შორის არ არიან ცნობილი კრიმინალური ავტორიტეტები ლავასოღლი, ხონსკი და ზვიად პაპიაშვილი. კურდებს ხელი როგორც ჩანს არავინ დაადო 2 კილო ოქროს მონეტების საქმეში, რამდენიმე აუდიო ჩანაწერი დევს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი მტკიცებულება ქართული მაფიის იმ სამი ავტორიტეტის წინააღმდეგ, რომლებიც $5000 გაყოფას ცდილობდნენ. მოსამართლე გიორგი გელაშვილმა ამ გადაწყვეტილებით ბრალდების მხარის შუამდგომლობა სრულად დააკმაყოფილა და ქურდულ სამყაროსთან სავარაუდო კავშირში მყოფ შვიდივე პირს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. დაცვის მხარე აღკვეთხონისძიებად გირაოს ითხოვდა. გადაწყვეტილებით უკმაყოფილო დარჩა დაცვის მხარე. ადვოკატების განცხადებით ბრალდებას დაკავებულების დანაშაულის დამამტკიცებელი საკმარისი მტკიცებულებები არ აქვს. მუხრანმა ჭავარიანის საბასი არ იყოს შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზე ქიდიაო, ზუსტად ასე გამოვიდა მოსამართლის პოზიცია. არანაირი მტკიცებულებები არ იყო საქმეში საიმისო, რომ აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა გამოეყენებინა. მოხდა ის, რასაც ველოდებოდით, ფაქტიურად ფორმალურ სასამართლო პროცესში მოგვიწია დღევანდელ დღეს მონაწილეობის მიღება, თუმცა ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი დაცვის ქვეშ ყოფი პირის კანონიერი ინტერესების სამართლებრივ და სამართლიან დაცვას. არ ჰქონდა ილუზია, ზუსტად ვიცი, 9 თვიანი პატიმრობის მერე სასამართლო დაადგენს და ამასთან დაკავშირებით იქნება გამამართლებელი განაჩენი. ზუსტად გეუბნებით, იმიტომ რომ საქმის მასალა არ იძლევა იმის საფუძველს. ჭორაობის დონეზე არ შეიძლება პირი იყოს პასუხისგებაში მიცემული. დაცვის მხარისგან განსხვავებით ბრალდება დარწმუნებულია, რომ სასამართლოში წარდგენილი მტკიცებულებებით ბრალეულობის დამტკიცება არ გაუჭირდება. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება დანაშაულთან კავშირში მყოფი სხვა პირების გამოვლენის კუთხითაც გრძელდება. მოცემულ საქმეზე ჩატარებული არაერთი საგამოძიებო მოქმედება, მათ შორის დაკითხული არიან მოწმეები, ჩატარებული არის ფარული მიყურადება, სატელეფონო საუბრების მოსმენები, აუდიო-ვიდეო გადაღება და შესაბამისად ამ მტკიცებულებებმა და შექმნეს დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი, რომ გარდაბულების მიმართ დაწეულიყო სისხლის სამართლებრივი დევნა. კრიმინალური დავის, ურთიერთბრალდებების, საქმის გარჩევისა და დაპირისპირებების მიზეზი ყალბი ოქროს მონეტები გახდა. გამოძიების მტკიცებით საქმის გარჩევაში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები, მინდია გორაძე, იგივე ლავასოღლი, ჯეირან კინწურაშვილი, იგივე ხონსკი და ზვიად პაპიაშვილიც იყვნენ ჩართულები.
საქმის გარჩევა საბოლოოდ სპეცოპერაციების სერიით დასრულდა. შვიდი პირი სამართალდამცველებმა აჭარაში, თბილისსა და რუსთავში აიყვანეს. საზღვარგარეთ მყოფ კიდევ ორ პირს კი ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. ბრალდებულებს 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Გამოძიებას ნივთმტკიცებად ყალბი მონეტები ჯერ არ ამოუღია. აღკვეთი ღონისძიების განსაზღვრის შემდეგ საქალაქო სასამართლო საქმის არსებით განხილვაზე გადადის. შემდგომი სხდომა 1 სექტემბერს ჩაინიშნა. Vinicașii cu 22 ცხედარი რუსეთი განაგრძობს უკრაინის სარაკეტო ტერორს. Ამჯერად 3 რაკეტა მოხვდა ქალაქს, რომელიც ამდრომდე ყველაზე უსაფრთხოდ ითვლებოდა. დაღუპულებს შორის 3 ბავშვია, დაკარგულად ითვლება 40-მდე ადამიანი, რაც იმას ნიშნავს, რომ მსხვერპლის რაოდენობა კიდევ გაიზრდება. Რუსული ბომბები მიწვდა დღეს ზაპოროჟიესაც, სადაც 30-მდე ადამიანი დაშავდა, მათგან 9 უმძიმეს მდგომარეობაშია. Ახლა მთელი მსოფლიო ელოდება, როდის გადავა უკრაინას სრულ მასშტაბიან კონტრშეტევაზე. ჰაიმარსის რაკეტებმა უკვე აჩვენეს თავიანთი ძალა ოკუპირებულ ხერსონში, ამიტომ პუტინის არმიას არსენალში მხოლოდ ტერორისტული მეთოდები რჩება. Ქალაქ ვინიცაში დაღუპულებს ამდრომდე ითვლიან, ნანგრევებში მოყოლილებს მაშველები ეძებენ. Დირით ქალაქის ცენტრის დაბომბვას ბოლო ინფორმაციით 22 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვია. 80-ზე მეტმა მშვიდობიანმა მოქალაქემ სხეულის მძიმე დაზიანებები მიიღო. Ისინი საავადმყოფოში გადაიყვანეს. 39 ადამიანი კი ამდრომდე უგზო-უკვლო დაკარგულად ითვლება. Რუსული საკრუიზო რაკეტი სამიზნე სამოქალაქო ობიექტები და საცხოვრებელი კორპუსები იყო, თუმცა კრემლი ამტკიცებს, რომ მხოლოდ სამხედრო ობიექტების მიმართულებით გაისროლა. Აფეთქების შედეგად დაზიანდა ოფიცერთა სახლი და მიმდებარე საცხოვრებელი კორპუსები. ვინიცის დაბომბვას უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი გამოეხმაურა და რუსეთს ტერორისტული სახელმწიფო უწოდა. შავი ზღვიდან რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ვინიცის ცენტრს წყალქოშა ხომალდიდან კალიბრის საკრუიზო რაკეტები დაატყეს. Ორი რაკეტა საჰაერო ძალების საზენიტო სარაკეტო ძალებმა გაანადგურა. Გაინგრა შენობების. Რუსული რაკეტები მიწვდა ხერსონსა და ზაპოროჟიეს, სადაც 30-მდე ადამიანი დაშავდა, მათგან 9 უმძიმეს მდგომარეობაშია. Მესამე კვირაა ოკუპანტების საარტილერიო დაბომბვების გამო არსძინავთ უკრაინის შავიზღვისპირეთშიც. Საპორტო ქალაქი მიკოლაევი, რომელიც ოდესის კარიბჭედ ითვლება, ინტენსიური დაბომბვის ქვეშაა. გამთენიისას რაკეტები მოხვდა ქალაქის სასტუმროს და სკოლას. მიკოლაევში ახლაც საჰაერო განგაშის სიგნალი ისმის. დაბომბვის შედეგად ბახმუთში 1 ადამიანი დაიღუპა და 5 დაშავდა. რუსებმა ურაგანის ტიპის რაკეტები გამოიყენეს. დაზიანდა დაახლოებით 8 საცხოვრებელი სახლი. ვოლოდიმირ ზელენსკის ბრძანების შემდეგ უკრაინული არტილერია სულ უფრო ხშირად ურტყამს ოკუპირებულ ხერსონის ოლქს, სადაც უკრაინელებმა მნიშვნელოვან უპირატესობას მიაღწიეს. Სოფლიოს დემოკრატიული სახელმწიფოები მზადარიან გააკეთონ ყველაფერი, რომ ყველა რუსი ტერორისტი პასუხისმგებელი იყოს უკრაინელების წინააღმდეგ ჩადენილ ბოროტებაზე. ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ჩვენი ძალისხმევა ისე, რომ ყველა დამნაშავე მიიღოს სამართლიანი სასჯელი. ტრიბუნალი აუცილებლად იქნება. უკრაინის ომზე დღესაც ისაუბრა ნატოს გენერალურმა მდივანმა. იენს სტოლტენბერგმა თქვა, რომ ალიანსი პირდაპირ არ არის მხარე და არაპირებს ჩაერთოს კონფლიქტში, თუმცა წევრი ქვეყნები განაგრძობენ უკრაინის მხარდაჭერას. უკრაინასთან მიმართებით მთავარი ფოკუსი ახლა არის დახმარების გაწევა, რომ უკრაინა შენარჩუნდეს როგორც სუვერენული ქვეყანა, და ეს არის მთავარი ფოკუსი. ფოკუსი არაა წევრობაზე ახლა. უკრაინის ომისას 41 დღეს 40-ზე მეტი ქვეყნის ლიდერმა ხელი მოაწერა მხარდამჭერ განცხადებას, რომლითაც კიდევ ერთხელ მოუწოდებენ რუსეთს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს სამხედრო ოპერაცია უკრაინაში. Განგაში აფეთქებების ხმანგრევა და მიწასთან გასწორებული ქალაქები, ის რაც უკრაინაში ახლაც გრძელდება, თომა ჩაგელიშვილმა ერთ დოკუმენტურ ფილმში მოაქცია. ეს არის რუსთავი ორის ჟურნალისტების მიერ გადაღებული ომის საშინელება რეალური ისტორიებით და ერთი ქვეყნის უდიდესი ტრაგედიით. უკრაინის ომის 100 დღე, ასე ქვია ფილმს, რომლის ჩვენებაც უკრაინის სელჩოს ინიციატივით დღეს უკვე კინოთეატრ ამირანში გაიმართა. სწორედ ამ მნიშვნელოვანი მოვლენის გამო არ არის დღეს ჩემს გვერდით ფილმის ერთ-ერთი გმირი დავით კაკულია, თუმცა ეთერში ჩავრთავ ჩემს სხვა კოლეგას მარიკა გოცირიძეს, სწორედ ის მოგვიყვება, როგორ ჩაიარა რუსთავი ორის ფილმის ჩვენება. Უკვე დასრულდა ფილმის ჩვენება და ახლა საპატიო სტუმრები ერთმანეთს უზიარებენ იმ ემოციებს, რომელიც მიიღეს ამ ფილმის ნახვისას, რომელსაც ჰქვია უკრაინის ომის 100 დღე. ძალიან ემოციური იყო ფილმი და შეფასებებით დარბაზში უმრავლესობა სტუმრებისას თვალზე ჰქონდა ცრემლი ფილმის ყურებისას და ძალიან ემოციური იყო, განსაკუთრებით ემოციური იყო უკრაინის საელჩოს წარმომადგენელი ფილმის დასრულების შემდეგ. უნდა აღინიშნოს, რომ ეს ჩვენება მოეწყო რუსთავი
Rusia da Ucraina cel puțin irtobliu organizat da es țineba mietuna Rusia da Ucraina diplomatiuri urtirtobebis utstatit lisiubiles. Ეს დოკუმენტური ფილმი გვიყვება უკრაინის ომის პირველ 100 დღეზე, სადაც ჩვენი 10 ჟურნალისტი და ოპერატორი იღებდა აი ამ ომის მთელ ქარცეცხლს. ფილმი უკვე აჩვენეს უკრაინაში, უკრაინის სახელმწიფო არხზე აჩვენეს, აჩვენეს ასევე მოლდოვაში, აი ახლა სულ ცოტა ხანში უკვე აჩვენებენ კანადაში, უკვე ითარგმნა რუსულად, ითარგმნა ინგლისურად. ჩვენი ოპერატორები, ჩვენი ჟურნალისტები ყოველთვის იყვნენ იქ, სადაც ხდებოდა ამბავი. ფრონტის ხაზთან ახლოს ჩვენი კადრები რამდენადაც ვიცი გამოუყენებიათ უკრაინელ სამართალდამცავებს. Ვიკალელიშვილმა მიიღო მადლობა უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროსგან. ჩვენ ვაშუქებთ ამას არა მადლობისთვის. ვაშუქებთ ამას, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ გვტკივა ისე, როგორც ტკივა უკრაინას, ჩვენ განვიცდით ისე, როგორც განიცდიან უკრაინელები. ნახე ფილმი, მე ის ძალიან მომეწონა. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა შევხედოთ იმას, რაც ახლა უკრაინაში ხდება. რუსულ-უკრაინულ ომს ჩვენი ქართველი ჟურნალისტების თვალით. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ნამდვილი და ემოციური კადრებია. ჩვენმა მეგობრებმა რუსთავიორიდან ყველაფერი აღბეჭდეს და იმედი მაქვს, რომ ამ დოკუმენტური ფილმის კადრები მომავალში საერთაშორისო სასამართლოსაც გამოადგება. Toma Chagelishvilis dokumentur filmshi, romelits aris daakhlobit khronometrajit 40 tsuti, tavmoqrelia is kadrebi, romelits kurieri jurnalistebma da operatorebma omis pirveli 100 dghis ganmavlobashi gadaighes Ukrainashi. Kadrebi ekutnis kuriers, kholo mtkhrobelebi arian kurieri jurnalistebi da operatorebi. Pirvel rikshi es aris ertgvari მინდა რომ სწორად თქვა, ვალის მოხდა. მე გავიხსენებ ერთ ეპიზოდს, როდესაც აი ცნობილი დაბომბვა მოხდა ვერხების დასახლებაში. მარტო იმიტომ გავბედე მანქანიდან განოსლა, რომ დავინახე უკრაინული ჯგუფი, რომელიც მუშაობდა და საკუთარ თავს უთხარი, რომ ის უკრაინიდან ჩამოვიდა, აქ არეშინია, დგას და აშუქებს და აჩვენებს რუსულ აგრესიას. შესაბამისად მეც უნდა ვიმუშაო. როდესაც თომამ თითქმის მთლიანი მასალა მოახვედრა ფილმში, მაშინ მივხვდი, რომ არსებობდა კადრები, რომლებიც საერთოდ არ მახსოვდა და ვერ ვიჯერებდი, რომ იქ ნამდვილად ვიყავით მე და ჩემი ოპერატორი და ასე თავისუფლად გამოვედით. გადის დრო და ის ბავშვები ისევ თავიდან თვალწინ მიდგას. მართლაც საოცარი ემოცია იყო რა. ვერ აღიხცეთ ფიზიკურად. ჩემ კადრებს რო უყურებ, ბევრჯერ ვფიქრობ, რომ ეს ჩემი გადაღებული არ არის, იმიტომ რომ იქ ისეთი ემოცია ტრიალებდა, რომ ძალიან რთულია, რომ ეს ემოცია ჯერ კადრში ასახო და შემდეგ კადრის შემდეგ ფილმში შენ მოუყვე მაგდაბლს. ფილმი, რომლის ჩვენებაც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა კინოთეატრ ამირანში, უკვე ნახა რუსთავიორის მაყურებელმა, ტელეპრემიერა შედგა სწორედ რუსთავიორის ეთერში. ეს ფილმი ასევე უჩვენეს უკრაინის სახელმწიფო არხზე, უჩვენეს მოლდოვაში და უახლოეს პერიოდში ის მისი ჩვენება იგეგმება კანადაშიც. ეს ფილმი უკვე ითარგმნა 4 ენაზე და როგორც ცნობილია, ეს ფილმი იქნება ერთ-ერთი მტკიცებულება საერთაშორისო გამოძიებისთვისაც. Მადლობა, უკრაინის ომის 100 დღის ჩვენების შესახებ მარიკა გოცირიძე საუბრობდა კურიერში. საფრანგეთის ეროვნულ დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის საელჩოს მიერ გამართულ საზეიმო მიღებაზე იმყოფებოდა მთავრობის მეთაურმა საფრანგეთის საელჩოს წარმომადგენლებს და მოწვეულ სტუმრებს ეროვნული დღესასწაული მიულოცა. სიტყვით გამოსვლისას ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ საფრანგეთის სახით საქართველოს საიმედო პარტნიორი ყავს და ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ნდობას, პატივისცემას და საერთო ევროპულ ღირებულებებს ეფუძნება. À tous, monsieur l'ambassadeur. ჩემთვის დიდი პატივია მოგმართოთ ყველას ამ განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან დღესასწაულზე, 14 ივლისს, რომელიც აღნიშნავს თავისუფლებას, თანასწორობასა და საფრანგეთის ერთიანობას. მისასალმებელია საქართველოსა და საფრანგეთ შორის განსაკუთრებულად მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობები და ის პარტნიორობა, რომელიც ეფუძნება ურთიერთ ნდობას, პატივისცემას და საერთო ევროპულ ღირებულებებს. საქართველო ძალიან ამაყობს, რომ ჰყავს დიდი ხნის საიმედო პარტნიორი, როგორიც საფრანგეთის რესპუბლიკა. ჩვენ ვიზიარებთ საერთო მიზნებს, რაც დაგვეხმარება იმაში, რომ
მავაშენოთ უფრო მშვიდობიანი, სუვერენული და პროგრესული ევროპა და დავიცვათ წესებსა და ღირებულებებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი. Ამ განსაკუთრებულ დღეს ხაზგასმით აღნიშნავ, რომ 2022 წლის 21 აგვისტოს აღინიშნება ჩვენ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლის იუბილე. Სიამაყით მსურს აღნიშნო, რომ გასული 30 წლის განმავლობაში საქართველო და საფრანგეთი ძალიან მჭიდროდ და მონდომებით თანამშრომლობდნენ, რამაც მრავალი ხელშესახები და ორ მხრივად მომგებიანი შედეგი მოგვიტანა სხვადასხვა სფეროებში. Მნიშვნელოვანი აღინიშნოს ბოლო წლებში საფრანგეთსა და საქართველოს შორის სავაჭრო კავშირების გააქტიურება. Საქართველოს, როგორც აღმოსავლეთ ევროპისა და შავიზღვისპირეთის ქვეყანას, ევროპისთვის მართლაც შესანიშნავი პოტენციალი აქვს, რის ფონზეც საქართველოსა და საფრანგეთს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის არსებობა უდავოდ მნიშვნელოვანი პროცესია. მივესალმები საქართველოსა და საფრანგეთს შორის არსებულ შესანიშნავ თანამშრომლობას თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში, რომელიც წარმოადგენს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების სტრატეგიულ საყრდენს. ფრანგულ-ქართული თანამშრომლობა და ჩვენი ჯარისკაცების მხარდამხარ დგომა ევროკავშირისა და ნატოს სამხედრო ოპერაციების ფარგლებში საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად სამაგალითოა. ჩვენი ისტორიის გარდამტეხ მომენტებში საფრანგეთი ყოველთვის ქართველი ხალხის გვერდით იდგა. ნებამომეცით კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი გულწრფელი მაგნიერება ფრანგული მხარისადმი იმ მნიშვნელოვანი როლისთვის, რომელიც საფრანგეთმა იქონია 2008 წლის ომის დროს და რომელსაც ის რუსეთის ფედერაციის მიერ ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებული 20%-ის არაღიარების პოლიტიკის წარმატებაში ასრულებს. საქართველო დიდად აფასებს საფრანგეთის მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციის შეუქმნელ პროცესში. საქართველოს სრული ინტეგრაცია ევროკავშირსა და ნატოში ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის ისტორიული არჩევანია, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს. კიდევ ერთხელ გილოცავთ და ნებამომეცით დავადასტუროთ საქართველოს მთავრობის მტკიცე სურვილი და მონდომება გააგრძელოს მჭიდრო თანამშრომლობა საფრანგეთთან ორმხრივ და მრავალმხრივ ფორმატებში ჩვენი ურთიერთობების გაძლიერებისა და გაღრმავების მიზნით. Italiis premieri Mario Draghi gadadgomas apirebs gadaqvetleba kveqanashi arsebul politikur krizis ukavshirdeba. Mas shemdeg rats martvel koalitsiashi ert-ertma politikurma partiam uari ganatsxada monatsileoba miego mtarobisadmin dobis gamotsxadebis kenchisqrashi. Draghi premier ministris postis datovebis gadaqvetleba miego isatsxadebs rom eronuli ertianobis koalitsia romelis zurgs umagrebda mtarobas agar arsebobs. Khuti varsklovis mozdraoba romelis koalitsiur mtarobashi ert-erti partia da romsas Draghi khemzvanelobs etsinaamdegeboda akhal gankar გულებას, რომელიც მიზნად ისახავს ინფლაციის შემცირებას და ენერგეტიკული ხარჯების ზრდას. თუმცა ანალიტიკოსები წერენ, რომ დრაგის გადადგომა შიდა პარტიულ უთანხმოებასაც უკავშირდება. Და მთის კვირეულის კვირეული კურიერში დარჩა ორი დღე. მუსიკოსები, შეფზარეულები, ადგილობრივი მოსახლეობა, ტურისტები ყველა ღონისძიების აქტიურ სამზადისშია. სპეციალურად ამ დღეებისთვის იქნება მუსიკა კონკრეტული თემატიკით. მოგზაურებს ყაზბეგისა და თუშეთის შემდეგ მესტია და შოვი ელოდებათ. მთავარ ამბავს მოყვები თუშეთში, ომალოში, ჩვენებურ. Თავარი ამბავი მუსიკა. ამბის გადმოსაცემად კი ჩვენებურები რეპეტიციას ყოველ დღე გადიან. მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით მთის კვირეული ზუსტად ორ დღეში ყაზბეგის და თუშეთის ტურით გაიხსნება. მუსიკოსები კურიერთან ამბობენ, რომ სპეციალურად ამ დღისთვის შექმნეს მუსიკა, რომელსაც პირველად სწორედ მთაში მოისმენენ. ტრადიციულ ფოლკლორულ მუსიკასთან ერთად იქნება თანამედროვე ელემენტებიც. ეს იქნება როგორც ორიგინალში, პირველ სპაროში ნამღერი და შესრულებული სიმღერები, ისევე სპეციალურად დამუშავებული მუსიკალური კომპოზიციები თუშურ თემაზე. ვფიქრობთ, რომ მთავარ თემას, მთავარ ამბავს მოყვებით ჩვენ. გვექნება რამოდენიმე ისეთი საჩუქარი თუშებისთვის, რომელიც თვითონაც არ აქვს მოსმენილი და მარტო ამ სტუდიაში დაკრულია რამოდენიმე დღის მანძილზე. იქნება თანამედროვე ელემენტებიც და იქნება ფოლკლორის, ძირითადად მაინც ფოლკლორზე გავდივართ და უკვე ეს გიტარა შემომატებული, ან თანამედროვე ელემენტები მაინც რასაკვირველია გვექნება. Smenels eksperimentebit datvirtul programas pirdebian Rezo da bavshebits. Musikosebis simgheris ganzkhovebul versias mtis tematikis garshemo moamzadeben. Rezo da bavshebis zhanrshi da stilshi gaketebuli ravamazia tusheti megoni saintereso ikneba. Zalyan beurga mkonda uqe konserti da aris ramdenime adgili lokatsia sakartvelosh sadats arvart namqopi da zalyan didi suruli gvaqs ro movinakhulo da tan აღმოჩნდა, რომ კონცერტით მივდივართ, ეს კიდევ ორ მაგას სასიხარულოა. მომზადებით წასვლა ყაზბეგში რა, სადაც გელოდება, რა თქმა უნდა, ბუფილენდი, ჩვენ გელოდებით და გელოდება კარგი ხინკალი, კარგი პივა, კარგი ამინდი, კარგი მთა, კარგი ჰაერი და რავი, კარგი განწყობა, ვიზურებთ ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად.
Tradițiuli muzicii scarda ikneba hinglis dheebi. Masterclass-i monazileobas sakartvelos mashtabit tsnobili shepmzareulebi miigeben. Qvirols ormagi datvirtva turistebis muzidvis nazilshi tsekneba. Eseti sakhis ghonisdiebebi khelsheuqobs mosakhleobis chartulobi ratkomonda she khelsheuqobs ros adgilobrivis ekonomiur gazlierebas, aseve gradi turizmis ganvitalebas tsers didi raodenobit pandemiis mere bevro vizitors velodebit tushetshi da romelits gaalamazebs am ert-erti lamazi am tushuri dghesasaulit turistul Amod în tăși. Ucmebi, matuise avizat muzica mta magzaurba da tătșchali lodi uvars. Magzaurbistuies cu ireuli mesti asta șofșit găgzaldeb. Tis Hinklis istorias. Dachelundi Hinklis istorie de mohovashi. Sakartvelos aseve start igebs qvelaze popularuli folklorული festivali, romelis ert lokatsiaze kveqnis qvela kutxes aertianebs. Ardgenis sazeimo tval traditsiulat etnografiul muzeumshi gaixsneba da erdroulat asamde musikosa da satsakvao ansambls umaspinzlebs. Festivalze pirvelad igebs monatsileobas abkhazetis sakhmtsipo ansamblits. Kontsertebis garda etnografiul muzeumshi mis ustumnebs sashualeba eknebat kartuli traditsiuli sabzolo khelovneba ixilan. Ansambli Gordela, Huti Gogo Uzuelesi Kartuli sakravebit da repertuarit romelic chveni muzikaluri kulturis, svadesva epoka saertianebs. Gordelas interpretatsiit chesrulebuli mraval khmiani kartuli simgheris mosmena artgenze ikneba shesadzlebeli. Festivali romelic folklorsa da tanamedrove muzikas saertianebs khval 15 ivlis daiqeba. Ერთ-ერთი პირველები ვართ, ვინც არდგენში ვღებულობდით მონაწილეობას და რაღაცა დოზით არდგენი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გორდელას წარმატებაში. ჩვენ შეგისრულებთ სრულიად ახალ სიმღერებს და ასევე იმ სიმღერებს, რომელიც უკვე ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა შეიყვარა. Festivalistul emzadeba sohumshi darsebuli simgherisa da tsekvis ansambli abkhazetits, romelits artgenze pirvelad miigebs monatsileobas. Repetitsiebit datvirtuli dghebi itsuleba. Ansambli ganakhlebul programas maqurebels etnografiul muzeumshi 22 ivlis tsarudgens. Shedgeba akhali nomrebis premierets. Tbiliseli maqurebeli ese vtkan audientsia zalyan ganebiurebulia. Qolol daput artgenis mravalferovani programit da zalyan didi pativia chven rogorc abkhazetis simgheris Artgenze, რომელიც 2004 წლიდან იმართება მონაწილეობას მიიღებენ როგორც რეგიონალური ფოლკლორული ანსამბლები, ისე ცნობილი ქართველი შემსრულებლები. Ფესტივალმა დაარსების დღიდან მთელი საქართველოს მასშტაბით ეთნოგრაფიული მასალები მოიკვლია და დაარქივა. Მათ შორის ისეთი უნიკალური ნიმუშები, რომელიც დაკარგვის პირას იყო. Ჩვენ გვეყოლებიან ჩვენი მარგალიტები რეგიონებიდან, ყველა რეგიონიდან, გვეყოლებიან დებიუტანტები როგორც ზეპირ სიტყვიერებაში და ქორეოგრაფიასა და სასიმღერო ფოლკლორში, ასევე საღამოს კონცერტებზე. Იქნებიან გამორჩეული შემსრულებლები, ცნობილი როგორც არის 33-ია, ჯგუფი ინსაიდ დაბრუნდა ნინო ქათამაძესთან ერთად, გვეყოლება დებიუტანტი სანდრო ნიკოლაძე სოლო კონცერტი. Festivalul Hval ansambli Suhishvilebi gaxsnis. Artgenis dghebia momdevno ori kviris ganmavlobashi Paraskevi, Shabati da Qvira. Eksive dghes garda kontsertebisa etnografiul muzeumshi moeqoba rogorc kartuli retsvis gamopenebi, ise kartuli samzareulos kutkhebi da sabrzolo khelovnebis tsarmdgenebi. Es marto festivali ki arari, es ari ubralod siqvarulis tavisuflebis improvizatsiis, tsotskhali musikis, marto folkis ara. Ყველა ჟანრის მუსიკის, რომელსაც ჩარჩოები არ აქვს, მაგისი ზეიმია რა. Მთელი საქართველო, ყველა რეგიონი ერთ ლოკაციაზე. Არდგენი თავის მონაწილეობით ქართულ ისტორიას, კულტურასა და ეთნოგრაფიას გააერთიანებს. ფესტივალი თბილისში 24 ივლისს 33 ას კონცერტით დასრულდება, თუმცა წლევანდელი არდგენი ოფიციალურად 30 ივლისს დმანისში, პანტიანის ტბაზე დაიხურება, სადაც პროგრამაში იქნება ქართული ბრძოლის ამბავი, ჰოროლი, კონცერტებს კი ანსამბლები გორდელა და ჩვენებურები გამართავენ. Asta e o dreptune de drept, atunci când ești sida, curierii îți crasează, când ești hoa, chit hoa, bimekit, resamit, vasul, pumșa, basta, hoa, am degem și te obit, n-am hoa.